Professor sagde til mig, så navnet sindrom så bliver dræs. Vi gav tømsjøtterne til måneder, de lavede bare sagt, siger jeg, så vi tog til at bruge af med mig, fordi det er just bare du sig. Så du taler en lille snor, og vi har en smir sagt, så har jeg det. Хмала მოგებულები ვიბრძით რომ ინფორმაცია იყოს მისაწვდომი ყველასთვის. Თავი პრობლემა არის ინფორმაციის ნაკლებობა, როგორც ოჯახებისთვის, ისე საზოგადოებისთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც შეხება აქ დაუნ სინდრომთან დაწყებული მეტ პერსონალიდან და დამთავრებული პედაგოგებით ნებისმიერ ადამიანს საქართველოს სამწუხაროდ ინფორმაციის ნაკლებობა გვაქვს არის მითები, სტიგმები, მითი იმის შესახებ, რომ მაინდამაინც ესეთია, ისეთია და უნდა სინდრომის მქონე ადამიანი და ჩვენ სწორედ ყველას ვეუბნებით, რომ არ არიან. მათი განსხვავება ის არის, რომ ერთი ზედმეტი ქრომოსომა აქვს და რაღაცა თავიანთი განვითარების ტემპი, თორე აბსოლუტურად ჩვეულებრივი ადამიანები არიან. ჩვენ მიზანი ეს არის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას. და არც გადამდებია ტრისომია 21. ეს ნიშნავს 21 ქრომოსომის გასამებას, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ უჯრედში 46-ის ნაცვლად არის 47 ქრომოსომა და დღევანდელი ჩვენი აქციის და შეკრების და საერთოდ ყველაფრის მთავარი მიზანი არის სწორედ ეს, რომ არ არის განსხვავება ქრომოსომების რაოდენობაში და ჩვენ არ ვითვლით ქრომოსომებს. დაუნის სინდრომი ტიპადება ყოველი 800 ბავშვიდან ერთი. დაუნის სინდრომის მქონე შვილი შესაძლოა ეყოლოს ნებისმიერ ადამიანს. დაუნის სინდრომზე საუბრისას ერთადერთი მიღებული და სწორი ტერმინია დაუნის სინდრომის მქონე. დაუშვებელია ტერმინები დაუნიზმი, დაავადებული, დაუნით დაავადებული, გორღოლიზმი, დაუნი და ასე შემდეგ. განვითარებულ ქვეყნებში დასჯადია ყველა ამ არასწორი ტერმინით დაუნის სინდრომის მქონე ადამიანის მოხსენიება და ეს უფრო საკმაოდ მკაცრი ფინანსურ სანქციას აქცევს. ეს ინფორმაცია ძალიან მოკლედ ყველაფერი წერია აქ გაშლის გარეშე და თუ შეიძლება ჩვენ სწორი ფორმით მივაწოდოთ ყველა გამოს, ვინ შეხვდება ქუჩაში. Okay, come down, I'll help you with it.